ერთი ამბავი გამახსენდა, აი როდის მამაჩემს გული ვატკინე, მართალი გითხრათ. პედსაბჭოს დაიბარეს ერთხელ და აი ისე შემეცოდა მერე რა. მაშინ არ ვაფესებდი, იმიტომ რომ თან მე ხა ძალიან მართალი გითხრათ ცუდად არ ვსწავლობდი. და პედსაბჭოზე, ნუ რა ცუდად მოვიქეცი სკოლაში. რა დააშავეთ ამის თან? ნუ რა ვიცი, რაღაც ყოფაქცევაში მამა, მაშინ მახსოვს რომ აი მართლა შევატყვე რა, რაღაც ძალიან დამცირებული იყო. მაგრამ იცით ახლა აი რაღაც თქვენ რო გესაუბრებოდით, რაღაც თავიდან გავიხსენე რას აქცევდა ყურადღებას. ესეთი ისტორია მქონდა. სულ პირველი გამოცდა იყო უნივერსიტეტში და მივიღე სამიანი. სხვა შორის მიმსვენი არ მიმიღია სამიანი. კარგად ვსწავლობდი მე მაინც შედარებით, ახლა გენიუსი არ. მივიღე სამიანი და მე დამავიწყდა ეს. და მაგრამ ლექტორი მახსოვდა ეს გვარი ეს კაცი. და იმის მერე არც მქონია არაფერი. გადის ხანი, ნუ სულ ცოტა 20 წელი და ნუ რაღაც დიდი ჩვენი აღმოჩენა იყო ეს Science Magazine. და მე აი პირველად ასე ვთქვათ ტელევიზიით საუბრობ ამ დიდ აღმოჩენებზე. ხვდება, მამაჩემი ხვდება. გისმინეო იმ დღესო რა, რაღაც დიდად ქებას, იცი რას ვფიქრობდიო? ის ლექტორი თუ უყურებდა შესასვლელს. მაგრამ გითხრათ არ დამთავრებულა. ის ლექტორი თუ კაი მეთქი, რამ გაგახსენა მეთქი და გვარიც მეთქი, ხა ნუ აღარ არ მინდა ამის თქვა და გადის წლები, რაღაც უნივერსიტეტის იუბილეა, მე უკვე აკადემიკოსი, რაღაც ისე ვარ, რაღაც პრეზიდიუმში. ისე ეს კაცი ხვდება უკვე 80 რაღაც გადაცილებული არის და შემხვდა როგორ ხარო და ხა არ ვიცი ხა ვახსოვ. იციო ტელევიზორში რო გამოჩნდებიო, ჩემ შვილიშვილებს ვეუბნები, ეს ჩემი სტუდენტი იყო და გეფიცებით, აი ისე მომინდა, აი ისე მეთქი ხა მამაჩემისთვის ეს მომაყოლა, რომ რა ახსოვდა, წარმოიდგინეთ..